როგორ აამუშაო შენი იდეა, როგორ დაგეგმო შენი წარმატება, როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას, შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე. საღამოშიდობის მოგესალმებით ყველას თქვენს მეტ რადიო იმედს, რომლის დღე ეთერშიც დაიწყო გადაცემა PR ფორუმი. მე გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ ახალ პროდუქტზე, რომელსაც ქვია eye tracking. ესეთი კვლევების კლიენტებთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე დოლიძე დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი და ასევე პროფიტის დამფუძნებელი და დირექტორი თათუნა სეფერთელაძე. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა. მოგესალმებით. რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. რა არის eye tracking-ი რა? ტექნოლოგია იმისთვის, რომ ყველასთვის იყოს ძალიან კარგად გასაგები, ვინც უკვე იყენებს და არის ასეთი კლიენტებიც თქვენ გყავთ ბაზაში, რომლებმაც დაიწყეს უკვე კვლევის ამ მეთოდის გამოყენება, შეიძლება ხო, რომ ასეც ითქვას. როგორ ხდება მისი მოხმარება, რა არის მისი უპირატესობა, რატომ უნდა ავირჩიოთ? ვისაუბროთ თუ შეიძლება ამ. კი ბატონო, მოგახსენებთ, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. რაც შეეხება თვითონ ტექნოლოგიას, ეს არის კომპიუტერული დანადგარი, ასევე სოფტი, რომელიც ინფრაწითელი სხივების მეშვეობით აფიქსებს ადამიანის თვალის მოძრაობას. ან მის ხედვის ხანგრძლივობას, ასევე თანმიმდევრობას. ანუ ამ პროცესებში ჩართული არის ადამიანის არაცნობიერი, თვითონ თვალის მოძრაობა ადამიანის არაცნობიერთან არის დაკავშირებული და შემდეგ ეს ინფორმაცია არაცნობიერიდან ხდება ცნობიერის გადაცემაში. ამიტომ ეს პროცესი სრულიად დამოკიდებული არის ადამიანის არაცნობიერზე. ეს ტექნოლოგია ძალიან კარგი საშუალება არის მარკეტოლოგებისთვის იმისათვის, რომ მოახდინონ თავიანთი სარეკლამო საშუალების წინასწარ შეფასება, ეფექტურობის წინასწარ შეფასება. ანუ ამ ტექნოლოგიით იტესტება ნებისმიერი რამ, რასაც თვალი ხედავს. ანუ ეს იქნება ნებისმიერი ბეჭდითი მასალა, სარეკლამო რგოლი, ვებგვერდი, პროდუქციის შეფუთვა, ასევე მაღაზიის დახლებზე განლაგებული პროდუქტების, ანუ რასაც შევს ფეისინგს ვეძახით. თვითონ ტესტირების პროცესი, როგორ მიმდინარეობს, ამაზეც ვისაუბრებ. ორი მიმართულება არსებობს. ერთი არის, რომელიც იტესტება ლაბორატორიულად და იტესტება ნებისმიერი ელექტრონული მასალის ტესტირება ხდება. ანუ ეს არის პროცესი, როდესაც ჯერ არ არის გამოსული სატელევიზიო რგოლი და წინასწარ გვინდა მისი შეფასება. და მეორე ვარიანტი არის სათვალე, რომელშიც ჩამონტაჟებული არის კამერა. ეს სათვალე იწერს პერიმეტრს, თუ რას უყურებს ადამიანი და ამ პერიმეტრზე კონკრეტულად წერტილებს, თუ რა ობიექტებს აქცევს ყურადღებას, რა საფასო კატეგორიას უყურებს. ანუ ეს ძალიან ეფექტური საშუალება არის სუპერმარკეტებში პროდუქციის გასატესტად. ანუ რამდენად ხილად ადგილას არის განთავსებული ეს პროდუქცია, კონკურენტებთან მიმართებაში რამდენად ხილვადი არის და ასევე ხდება ბილბორდების ტესტირება, ანუ გამავლობა და ამ ადგილას კონკრეტულად იმ ბილბორდის ხილვადობა რამდენად ხდება. თათუნა თუ შეიძლება ჩაგეკითხები, გამიჩნდა შეკითხვა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მსმენელსაც აინტერესებს. კვლევის მეთოდებიდან აქედან ცნობილი იყო ის, რომ ხდებოდა თქო სხვადასხვა მეთოდი აქვს ბუნებრივია, მაგრამ ძირითადი ორიენტირი იყო ადამიანი, რომელსაც უსვამდნენ შეკითხვებს, ის პასუხობდა. ეს არის სრულიად ახალი მიდგომა, თუ სინთეზია, თუ როგორ? ეს არის სრულიად ახალი მიდგომა, თუმცა ეხლა ჩვენ უკვე ACT-სთან პარტნიორობის შედეგად ჩვენ თავაზობთ ჩვენ მოხმარებელს კომბინირებულად eye tracking-ის და ფოკუს ჯგუფის კომბინაციას, ასე რომ ვთქვათ. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში ვაკვირდებით თუ რას ხედავს ჩვენი მომხმარებელი კონკრეტულ სარეკლამო საშუალებიდან. ანუ მომხმარებლის ჩართულობა ამ შემთხვევაში არის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი. უბრალოდ ფოკუს ჯგუფთან შედარებით აქ ხდება რესპონდენტის ინდივიდუალურად ტესტირება. ანუ რესპონდენტი მხოლოდ უყურებს კვლევით ობიექტს. შემდეგ ხდება ამის ანალიზი, თუ რა შეხედა, რამდენი ხანი, ანუ პირველად რომელ წამზე შეხედა, რამდენი ხანი გააჩერა მზერა, ანუ კონკრეტულ ობიექტზე. ანუ კონკრეტული ობიექტებს გულისხმობ, ანუ ჩვენ პოსტერიდან შეგვიძლია ავარჩიოთ, რა იყო ჩვენი ინტერესის სფერო ამ შემთხვევაში. აი, რო განვიხილოთ პოსტერი, ხო? ანუ იქ შეიძლება ჩვენ ინტერესის სფეროს წარმოადგენდეს ლოგო, სლოგანი, პროდუქტი, კამპანიური მესიჯი. ანუ რამდენად სწორად მოხდა და მართებულად მოხდა, ვთქვათ, გზავნილის ანუ ის ინფორმაცია, რაც კომპანიას სურდა, რომ მიეწოდებინა თავის მომხმარებლისთვის. ანუ ის ინფორმაცია იყო თუ არა აღქმული. ასევე
ანუ ხდება ცალკეული ელემენტების ანალიზი, ანუ ლოგოს ამდენი ხანი შეხედა და ამის მიხედვით გაიდლაინები გვაქვს, რომლის მიხედვითაც ხელმძღვანელობთ და ვიცით, რომ ანუ ეს დრო საკმარის იყო იმისათვის, რომ ადამიანს ეს ინფორმაცია დაამახსოვრდეს და რამდენი დრო არის ამისთვის საჭირო. ასევე ხდება აი პოსტერის შემთხვევაში ვისაუბრებ, რამოდენიმე ვერსიის არჩევა. ანუ აქაც ხდება გამოყოფა ცალკეული ელემენტებისა და ანალიზი, რომელ პოსტერში რომელი ელემენტი იყო უფრო ხილვადი, უფრო ეფექტური და ამის შედეგად ძალიან მარტივად კომპანიას აქვს შესაძლებლობა რომ აირჩიოს რამოდენიმე ვერსიიდან ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური განსაზღვრება. ეს არის კომპანიისთვის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი ამის გამოყენება, როგორც ხვდებით. თქვენ საუბრობდით, როგორ ხდება ამ ვიზუალური მასალის ტესტირება, შეგაწყვეტინეთ და ხომ არ გსურთ კიდევ რაიმეს დამატება და შემდეგ უკვე ახალ საკითხზე რომ გადავიდეთ. არა, უბრალოდ იმის დამატება მსურს, რომ ეხლა ICT-სთან პარტნიორობის შედეგად, ანუ ჩვენ ხედავთ არა მარტო იმას, რას უყურებს ჩვენი მომხმარებელი, არამედ შემდეგ როგორ ხდება ამის, ანუ იმისათვის, რომ გამყარდეს ეს ტექნოლოგიურად მოპოვებული მონაცემები. ამისათვის შემდეგ კომბინაციაში მოხდება ფოკუს ჯგუფები, რომ დამატებით გავიგოთ მათი მოსაზრებაც და ანუ ამის კომბინაციიდან უფრო კარგი შედეგს მივაწვდით ჩვენ კომპანიას. რისი განსაზღვრა რეალურად ამ ტესტირებით შესაძლებელი? ჩვენ შევეხეთ ამ თემასაც მოკლედ, მაგრამ რომ განვავრცოთ და ყველაფერი თვალნათლივ და დეტალურად გავხადოთ თქვენც. კი ბატონო, ანუ ნებისმიერი სარეკლამო საშუალება, რომელსაც თვალი ხედავს. ანუ გამიმეორებ ისევ, რომ ეს არის ნებისმიერი ბეჭდვითი მასალა, ეს არის სატელევიზიო რგოლი, ეს არის ვებგვერდი და ძალიან ეფექტური არის ვებგვერდის შემთხვევაში. მსგავსი კვლევები, ანუ პრაქტიკიდანაც უკვე ვნახეთ ეს. შეფუთვა პროდუქტის და პროდუქტების თაროზე განლაგება. ასევე სხვადასხვა ვებგვერდებზე განთავსებული, სხვადასხვა ვებპორტალებზე განთავსებული ბანერები, რამდენად აღქმადი იყო. შესაძლებელია, რომ კომპანიას გქონდეს სხვადასხვა ვებპორტალზე განთავსებული სარეკლამო ბანერი. ანუ შეგვიძლია კვლევა ჩავატაროთ, რამდენად აღქმადი იყო, რამდენად მიმზიდველ ადგილას იყო და სხვა ბანერებთან მიმართებაში ეს კონკრეტული ბანერი რამდენად ეფექტურად იყო აღქმული. როდი და შემოიტანეთ ეს მეთოდები, თუ შეიძლება რომ ამაზეც ვისაუბროთ ACT კვლევის კლიენტებთან ურთიერთობის მენეჯერს, რომ ჩავთავთ აუცილებლად საუბარს, მაგრამ ისევ თქვენთან მაქვს შეკითხვა, როდიდან მოხდა ამ ახალი მეთოდის დანერგვა და რატომ გაჩნდა ამის საჭიროება? იმიტომ ხომ არა, რომ მეთოდები, რომლებიც მანამდე არსებობდა, არ იძლეოდა აბსოლუტურ შედეგს და მოხდა ჩანაცვლება, ანუ ეს არის მომავალი ამ კვლევის თქვათ. ეცით რა, ესე ჩანაცვლებას ვთქვათ ვერ დავარქმევდი. უბრალოდ ანუ მარკეტოლოგებს ამით ეძლევათ საშუალება, რომ უფრო ეფექტური სარეკლამო საშუალებები განახორციელონ და თავიანთი ბიუჯეტი მაქსიმალურად ოპტიმალურად გამოიყენონ და მიიღონ მეტი ფინანსური სარგებელი. ასევე ამ ტექნოლოგიის დანერგვასთან დაკავშირებით გიპასუხებთ, რომ ეს ტექნოლოგია დანერგა კომპანია Profit-მა 2013 წელს დაინერგა და ჩვენ ვართ ოფიციალური და ექსკლუზიური წარმომადგენლები შვედური კომპანიისა TOB-ის სახელწოდებით, რომელსაც ამ სფეროში ბაზრის 85% ვიჭირავს. და მან საკმაოდ ლიდერი კომპანია არის ამ სფეროში. და უკვე 2014 წლიდან ჩვენ გავხდით ACT-ის პარტნიორები. ასალმე თქვენ ხართ კლიენტებთან ურთიერთობის მენეჯერი, რამდენი დიდია დაინტერესება, როგორი აქცია გამოიწვია, როდესაც ბაზარზე შემოვიდა ახალი პროდუქტი, რას ამბობენ კლიენტები, რამდენად აუღეს უკვე ალყო თქვათ ამ ახალს. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის და რომ ძალიან გახარებული ვარ, რომ მოგვეცა საშუალება, რომ ესეთ ფართო აუდიტორიას გავაცნოთ ეს ინოვაცია და ესეთი საინტერესო პროდუქტი. რაც შეეხება პროდუქტის ბაზარზე შემოსვლას, საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია თავიდანვე, უკვე არის ლიდერი კომპანიები საქართველოში, რომელმაც გამოიყენა ეს ტექნოლოგია და მიიღო საკმაოდ კარგი შედეგი და რეკომენდაციები. ჩვენ გვქონდა პრეზენტაცია ამის თაობაზე Holiday Inn-ში 5 მარტს, სადაც იყვნენ საქართველოში ყველა ინდუსტრიიდან ლიდერი კომპანიის მარკეტინგის მენეჯერები ან სხვადასხვა წარმომადგენლები და მათ უკვე ჰქონდათ საშუალება თვითონ ეხილათ თუ როგორ მუშაობს ეს ტექნოლოგია. ამის დაინტერესება საკმაოდ დიდია, ჩვენ ვაგრძელებთ კონტაქტს ჩვენს კლიენტებთან და ისინიც მოგმართავენ იმ დაინტერესების შემთხვევაში. თათუნა, იცით რა მაინტერესებს, რატომ მაინც და მაინც ACT? მაშინ როდესაც რეალობაში არსებობს ბევრი სხვა კვლევითი კომპანიაც. ბევრი არა. მაგრამ რამდენიმე ოპერირებს ბაზარზე. იცით რა არის,
კვლევებიდან საფუძველზე, ან წარსული გამოცდილების საფუძველზე, ანუ ჩვენ გვაქვს ეს ჩვენი შეხედულება ACT-სთან, ანუ ძალიან ვაფასებთ მათ პროფესიონალიზმს, ვენდობით და ამის შედეგად ანუ სხვას პატივისცემს სხვა კომპანიებთანაც მქონდა შეხება, მაგრამ ACT მინდა გამოვყო მათი პროფესიონალიზმით და ამის საფუძველზე გაჩნდა ჩვენი სურვილიც, რომ სწორედ ეს კომპანია ყოფილიყო ჩვენი პარტნიორი. რა იქნება თავდღირებულება, მოდით უფრო დეტალებში რომ ჩავიდეთ სალომე. ანუ ღირებულება არ არის ფიქსირებული, იმიტომ რომ ყველა ტესტირებას აქვს თავის ღირებულება. ეს რაოდენობაზე მორგებული იქნება, ფასი თუ როგორ არის ინტერესებზე და თვითონ პროდუქტზე და სეგმენტზე იქნება მორგებული, იმიტომ რომ იტესტება სხვადასხვა მასალა. ანუ თქვათ იტესტება შეფუთვა, იტესტება სატელევიზიო რგოლი, იტესტება ვებ ბანერები, ყველაფერს აქვს სხვადასხვა ფასი. ანუ შემიძლია ესე დაზუსტებით გითხრათ მინიმალური ფასი, რაც არის, ეს არის $2480. ეს არის სტანდარტული მინიმალური ფასი და შემთხვევაში და სხვადასხვა კომპანიების მოთხოვნიდან გამომდინარე ფასი არის ცვალებადი. ასევე ხდება ფასის დაპაკეტება, ანუ კომპანიას თუ უნდა რომ მაგალითად eye tracking-ით მოსინჯოს სატელევიზიო რგოლი და ასევე საიტი იქნება უკვე შეცვლილი ფასი. ამიტომ ძნელია ესე საუბარი კონკრეტულად რომ გამოვყოთ რა ფასი ექნება. მაგრამ ეს რაც გითხარით 2480 უკაცრავად ეს არის ფასი შეფუთვის ტესტირებისას და ეს არის 16 კაციან ფოკუს ჯგუფზე დათვლილი ფასი. იცით რა მაინტერესებს? თქვათ ახსენეთ რამდენჯერმე სხვადასხვა ვიზუალური მასალა, მათ შორის შეიძლება იყოს ბილბორდი, შეიძლება იყოს სატელევიზიო რეკლამა. გითხრათ თუნდაც რისი გაგება ამ შემთხვევაში შესაძლებელი, მაგრამ მაინც კიდევ უფრო მეტად რომ ჩავუღრმავდეთ ამ თემას და მაგალითისთვის განვიხილოთ რომელიმე სატელევიზიო რეკლამას, რადიოს რგოლი არ განიხილება, არ იღებს მონაწილეობას, ასე ვთქვათ, ამ კვლევაში და ამიტომ მას არ ჩავთავთ. აი რა ხდება ამ შემთხვევაში? თუ უკვე არის გასული პროდუქტი, საკმაოდ დიდი თანხა არის დახარჯული. ტყუილად იყო ეს თანხა შეიძლება ითქვას გადახდილი და სწორედ ამიტომ უნდა მეანჭენ უპირატესობა რომ თავის დროზე დროულად იცით რა არის ხარჯების ოპტიმიზაციისთვის არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება დატესტვა. რა თქმა უნდა ჯობია რომ სანამ პროდუქტი გავა ბაზარზე მანამდე მოხდეს ტესტირება, რომ არ იყოს თანხა დიდი ჩადებული და არ აღმოჩნდეს თქვენ სიტყვას გამიმევებ რომ ტყუილა იყო დახარჯული, მაგრამ შეიძლება ცვლილების მოხდენაც რა თქმა უნდა შემდგომ. ანუ იძლევა რეკომენდაციას ეს ტექნოლოგია და ჩვენს კვლევაზე დაფუძნებით შეგვიძლია რომ გავაკეთოთ რეკომენდაცია და შეიცვალოს. ანუ ასეთი შემთხვევებიც არსებობდა საერთაშორისო სივრცეშიც და საქართველოშიც, როდესაც შეიძლება შეიცვალოს რამე კონკრეტული კონცეფცია და გახდეს სხვანაირი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ეფექტურია. დიდი ბოდიში თუ შეიძლება დავამატებ ამაზე არ გვისაუბრია რომ ამ ტექნოლოგიის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გავზომოთ ადამიანის ემოციური მაჩვენებელი. ანუ ეს არის დამოკიდებული ადამიანის გუგის გაფართოება შევიწროებასთან. აქაც სხვა ანუ ცვლილებები გვაქვს, მამაკაც სხვანაირად უფართოვდება და უვიწროვდება, ხალხს სხვანაირად და ასაკზე არის კიდე დამოკიდებული. ანუ რაც უფრო ასაკი მატულობს, სისწრაფე გუგის გაფართოება შევიწროებისა კლებულობს. მაგრამ ეს ტექნოლოგიას აქვს შემოტაჟები დიდი კალკულაცია, ასე ვთქვათ, რომლის შედეგად ჩვენ ვიღებთ საშუალო ემოციურ მაჩვენებელს, ან გასაშუალებულ მაჩვენებელს ჩვენი რესპონდენტის, ან თუ რა ემოცია დაეფლათ. სატელევიზიო რგოლის შემთხვევაში, აი რომ თუ ეს რგოლი უკვე ეთერში არის და ტრიალებს, ჩვენ თავაზობთ ამ შემთხვევაში ჩვენს მომხმარებელს ამ რგოლის ეფექტურად შემოკლებას. ან ჩვენ ცალკეული კადრების მიხედვით ვაკეთებთ ანალიზს, ან რომელ კადრზე რა ემოციური მაჩვენებელი ქონდა, ასევე რომელ კადრზე პროდუქტი როგორ იყო აღქმული და იმის მიხედვით ვთავაზობთ მოკლე რეკლამის დაპაკეტებას ასე. რომ განვიხილოთ თავად კვლევის პროცესი, როგორი შეიძლება იყოს და როგორი არის, თქვათ, რა ხდება, იკრიბება ფოკუს ჯგუფი, როგორც აღნიშნეთ უკაცრავად შეგაწყვეტეთ, ანუ ფოკუს ჯგუფი, აი ფოკუს ჯგუფი თვითონ სხვა კვლევა არის, რაც არის ეს ჩვენი მარკეტინგული კვლევა. უბრალოდ ეს არის 16 კაცისგან შემდგარი ჯგუფი, რომელსაც ტესტავთ. ანუ ეს 16 კაცი უბრალოდ არის მინიმუმი, თორე სხვადასხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს 32, რაც არის სტანდარტულად გამომდინარეობს იქიდან, რომ 8 კაცი არის თითო ფოკუს ჯგუფი საერთოდ ზოგადად და 4 ჯგუფი იტესტება ოპტიმალურ შემთხვევაში.
ანუ პროცესი არის ორნაირი თათუნამ უკვე აღნიშნა, მაგრამ გავიმეორებ, არის ლაბორატორიული და თვითონ ლაბორატორიაში ანუ იდგმება ეს აპარატურა და იქ იტესტება სატელევიზორ რგოლი ან პოსტერი ან ნებისმიერი სხვა საშუალება და ადამიანი ვინც იტესტება აღიქვამს ამ ყველაფერს იგივენაირად, როგორც ეს რეალურ შემთხვევაში შეიძლება იყოს. და მეორე საშუალება არის, როდესაც არის გასვლითი კვლევა, ანუ დავაკონკრეტოთ, იკეთებს სათვალეს, სადაც არის ჩამონტაჟებული ეს სისტემა და დადის ქუჩაში, მაგალითად უყურებს ბილბორდს ან მიდის სუპერმარკეტში და ამით ხდება თაროების განლაგების დატესტვა, ან თაროზე კონკრეტული პროდუქტის პოზიციონირება, ანუ ესეთი არის თვითონ სისტემა, პროცედურა. გასაგებია. რამდენი ადამიანის, ვთქვათ, ჩართვა იმისთვის საჭირო, რომ რეალური სურათი მივიღოთ? რეალური სურათი რომ როგორ განისაზღვრება, ვთქვათ? 16 ადამიანი, რაც ვთქვით, ეს არის ის მინიმუმი, ან ძალიან ბევრ შემთხვევაში სწორედ ის რაოდენობა, რითაც ვიღებთ რეალურ სურათს. 16 ადამიანის ჩართულობით შესაძლებელია, რომ ვთქვათ, მივიღოთ რეალური შედეგი. შეგვიძლია ვთქვათ ისიც, რომ ვებგვერდის დატესტვასაც 12 ადამიანის საკმარისია. ნუ რადგან ამას ამბობს ACT-ის წარმომადგენელი, უბრალოდ უფლება არ მაქვს ეჭი შევიტანოთ თითქოს, მაგრამ რატომღაც თუნდაც რომ ავიღოთ საქართველოს რეალობა, რამდენიმე მილიონი ადამიანი როდესაც ცხოვრობს, ცოტა მცირეოდენად მეჩვენება ეს იმიტომ, რომ ალბათ ვარ დილეტანტი ამ სფეროში. იცით რა არის, დავამატებ ამ 16 ადამიანთან, ანუ 16 ადამიანი ეს არის ის მინიმუმი, ანუ როგორც ალმე აღნიშნა, რომ ჩვენ მივიღოთ მონაცემები, ანუ 16 ადამიანზე ნაკლები რომ გავტესტოთ, ყველაზე კარგი თქვა. მოგახსენებთ 16 ადამიანზე ნაკლები რომ გავტესტოთ, ჩვენ არ გვექნება ის შედეგს ვერ მივიღებთ ტექნოლოგიურად. სტანდარტულად მაინც 32 ადამიანზე იტესტება ანუ საქართველოს რეალობაში. ეს აი ტრეკინგის კვლევა არ განეკუთვნება არც თვისებრივს და არც რაოდენობრივ კვლევას. და ანუ იმ სტანდარტებს როგორც ხდება რაოდენობრივის შემთხვევაში, ანუ რა კალკულაციებითაც ხდება, ანუ პოპულაციის განსაზღვრა, ანუ აქ ამ კალკულაციებს ადგილი არ აქვს, ანუ აქ ფიზიოლოგია არის ჩართული და ანუ ეს არის აი ტრეკინგის კვლევითი მიმართულება, რომელშიც შეიძლება მოიაზრებოდეს თვისობრივი და რაოდენობრივი, ანუ არც ერთს არ განეკუთვნება. ამიტომ 16 ადამიანი არის მინიმუმი, რომელიც მინიმუმ რომ ჩვენ მოვიპოვოთ ინფორმაცია, ისე სტანდარტულ შემთხვევაში 32 ადამიანზე ტესტავთ, ან პრაქტიკაში ტესტავთ 32 ადამიანს. შეიძლება რომ დავამატო ამ თემასთან დაკავშირებით, ეს რახან აქ არის წინ წამოწეული ქვეცნობიერი და ფიზიოლოგიური და გვაძლევს აბსოლუტურად ობიექტურ შედეგს, რაზეც ვერ ახდენს ვერანაირ გავლენას გარემო პირობები. არ შეუძლიათ რომ ადამიანებს ერთმანეთს გაუზიარონ, აზრი არ დაითრგუნოს, სხვისი მოსაზრებით ვერ გამოხატოს გულწრფელად და საკმაოდ ზუსტი მონაცემია და სწორედ ამიტომ ჩვენ რამდენჯერმე ვახსენეთ საქართველოს რეალობა. მსოფლიოში რამდენად მიღებულია, როდიდან დაიწყო საერთოდ ჩაშვება ამ პროგრამის ჩვენთანაც როდი შემოვიდეთ, როგორია ვთქვათ მსოფლიოს გამოცდილება მემართულებით? მსოფლიოს გამოცდილება ამ სფეროში უკვე საკმაოდ დიდი არის, იმიტომ რომ ეს წლების წინ დაინერგა ეს ტექნოლოგია. საერთოდ საფუძველი ამ ტექნოლოგიას 10 წლის წინ ჩაეყარა, მაგრამ წლების განმავლობაში ეს ტექნოლოგია მუდმივად იხვეწებოდა. ეს დანადგარი არის ფსიქოლოგების საყვარელი ტექნოლოგია და მის დანერგვასა და დახვეწაში მონაწილეობას იღებენ როგორც ფსიქოლოგები, ასევე მეცნიერები. და დასავლეთ სივრცეში უკვე კარგად აპრობირებული ტექნოლოგია არის წამყვანი ლიდერი კომპანიები, ისეთ როგორიც არის McDonald's, Coca-Cola, Kraft Food, IBM, ყველა ძალიან აქტიურად იყენებენ ამ ტექნოლოგიას. საქართველოს რეალობიდან გამომდინარე, ვიტყვი რომ მოგახსენეთ უკვე 2013 წელს დაინერგა ეს ტექნოლოგია და უკვე წამყვანი კომპანიები საქართველოში სარგებლობენ და მინდა აღვნიშნო, რომ ანუ ეს არ ყოფილა უკვე ჩვენ ერთჯერადი მომსახურება. ანუ ჩვენ უკვე მათ განმეორებით ვემსახურებით. ვის დასჭირდება ამის გამოყენება? ყველას ალბათ, ვინც აი ტრეკინგის ტექნოლოგიის გამოყენება დასჭირდება ყველას, ვისაც გადაცემს საზოგადოებას რაიმე მესეჯს ვიზუალური კონცეფციის გამოყენებით. ეს შეიძლება იყოს სამთავრობო ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, ბიზნესი, ნებისმიერ წარმომადგენელს, ვისაც კი უნდა რომ რაიმე ვიზუალით მესეჯი მიაწოდოს საზოგადოებას.
ეს არის ის შემთხვევა, როდესაც საკმაოდ შეზღუდულ დროში და როგორც მე ვხვდები, დანახარჯების შემცირებითაც არის შესაძლებელი მაქსიმალური შედეგის მიღება. ეს ერთ-ერთი და უძლიერესი დადებითი მხარე ამ ტექნოლოგიის, იმიტომ რომ ხარჯის საკმაოდ დიდი შემცირებით შეუძლია კომპანიას რომ მიიღოს საუკეთესო შედეგი, ასევე თვითონ კვლევის პროცესს რაც შეეხება, ეს არის საკმაოდ მოკლე დროში ჩამჯდარი პროცედურა. გაწერილი პროცედურა. ნებისმიერი კამპანიის თუ კონცეფციის შემთხვევაში ბევრი ადამიანია ხოლმე ჩართული და ხომ არ მოხდება იმ კრეატიული ჯგუფების მხრიდან განაცხენება, როდესაც თქვენგან მიიღებენ რაიმე შენიშნას თქვენ. იცით რა არის, ანუ რეკომენდაციები, რაც იდება შემდეგ კვლევის შედეგად, გულისხმობს იმას, რომ როგორ შეიძლება გახდეს უკეთესი. ანუ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ეს არის გადასაგდები, თუ ესე იქნება, ანუ ეს აუცილებლად გაჟღერდება, მაგრამ პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენ ვაძლევთ ისეთ ანუ რეალურ რეკომენდაციებს, რომლის შედეგადაც ეს სარეკლამო საშუალება გახდება უკეთესი. და უკეთეს შედეგის მომტანი. ჩვენ და შევისვენოთ წინ რეკლამა გელოდებათ, რომელიც ძალიან მალე დასრულდება და შემოგერთდებით ისევ გადაცემით PR ფორუმი გახლავართ გადაცემის წამყვანი ნინო ხუგაშვილი. დღეს ვსაუბრობთ ახალ პროდუქტზე, რომელიც უკვე როგორც აღნიშნეთ, რამდენჯერმე 2013 წელს დაინერგა, არის ინოვაციური, ძალიან მნიშვნელოვანია მისი გამოყენება, როგორც დღევანდელი გადაცემიდან ირკვევა, არა მხოლოდ ბიზნეს ჯგუფებისთვის, არამედ როგორც არასამთავრობო, ასევე სამთავრობო წარმომადგენლებისთვისაც, იმისთვის, რომ თქვენ დანახარჯი იყოს ძალიან მინიმალური, შედეგი მიიღოთ მაქსიმალური, გაძლევენ რეკომენდაციებს და თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა. ბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. მადლობთ რომ გვისმენთ. შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, განვაგრძობთ გადაცემას PR ფორუმი. დღეს ვისაუბრობთ ინოვაციური კვლევის მეთოდზე eye tracking-ი, რომლის პრეზენტაციაც 5 მარტს გაიმართა და დღეს ACT-ის კვლევების კლიენტებთან ურთიერთობის მენეჯერი სალომე დოლიძეა ჩემი სტუმარი და ასევე პროფიტის დამფუძნებელი და დირექტორი თათუნა სეფერთელაძე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ამ თემაზე სწორედ ჩემი გადაცემის სტუმრები. ჩვენ განვიხილეთ სატელევიზიო რეკლამა, შევეხეთ ბილბორდსაც. ძალიან მნიშვნელოვანია, მე ესე ვფიქრობ, ვებგვერდის ვებგვერდი კომპანიისთვის, იმიტომ რომ როდესაც შედიხარ არის ავიზიტო ბარათი ერთგვარი. რამდენიც სწორად არის თქვენი დაკვირვებით, მე რამდენიც ვიცი ქონიათ შეხება მიმართულებით, რა რამდენიც კარგად და არის დაგეგმარებული, ასე ვთქვათ, ვებგვერდები და თუ გაქვთ საშუალება, რომ სწორედ ამ მიმართულებითაც მისცეთ რეკომენდაციები დაინტერესებულ პირებს. მით უმეტეს ეს ონლაინ სისტემა ჩვენთან არის პინგზე შეიძლება ითქვას. კი ბატონო, მოგახსენებთ. ჯერ მოდი დავიწყებ, მე მგონი ეს არ მithქვამს, როდესაც პროცედურას, თვითონ ტესტირების პროცედურას ხსნიდი. ანუ როგორ ხდება ტესტირების პროცესი? უკვე აღნიშნე, რომ რესპონდენტი იტესტება ინდივიდუალურად, ის მხოლოდ უყურებს კვლევის ობიექტს, მაგრამ ამ დროს იწყება კალიბრაცია. ეს არის პროცესი, როდესაც დანადგარი ახდენს ფიქსაციას, რომ ინდივიდუალურად მოახდინოს შემდეგ კონკრეტული რესპონდენტის თვალის იდენტიფიცირება. აქ ანუ ლაბორატორიულ სივრცეში არის ერთი მონიტორი, რომელსაც უყურებს რესპონდენტი და არის მეორე მონიტორი, ეს უკვე მოდერატორი აკონტროლებს ამ მონიტორს და ხედავს რესპონდენტის თვალის მოძრაობას. ანუ პარალელურ რეჟიმში. ვებგვერდების შემთხვევაში ძალიან ეფექტური არის, იმიტომ ამ შემთხვევაში იტესტება ნავიგაცია, რამდენად ადვილად არის მოწყობილი და მომხმარებელი ადვილად იღებს თუ არა ინფორმაციას, ადვილად პოულობს თუ არა იმ ინფორმაციას, რომელიც სურს რომ მიიღოს. ონლაინ გადარიცხვის შემთხვევაში ტესტირების პროცესი არის შემდეგნაირი, რომ რესპონდენტს ეძლევა დავალება, რომ გადაიხადოს სიტყვაზე მობილური, შეავსოს მობილურის ბალანსი, გადაიხადოს სხვადასხვა კომუნალური გადასახადი და ამას რეალურ სივრცეში ახორციელებს. მოდერატორის მიერ ხდება დაკვირვება, ანუ ლოგიკურად სადგონია, რომ ეს მსგავსი ინფორმაცია იქნება განთავსებული. შემდეგ ხდება პროცედურების გაწერა, თუ რა საფეხურებისგან შედგება ეს პროცედურა, ანუ სანამ გადახდა უკვე განხორციელდება. ასევე შესაძლებელია ეს პროცედურა კონკურენტულ სივრცეში გავტესტოს და კონკურენტებთან მიმართებაში დავთვალოთ თუ რა დრო მოანდომა ამ ვებგვერდზე და კონკურენტ ვებგვერდზე რა დროს მოანდომებდა. და ამის შედეგად ხდება შემდეგ რეკომენდაციები, როგორ შეიძლება უფრო გავაუმჯობესოთ ნავიგაცია, რომ ეს ვებგვერდი უფრო
ეფექტური მოხმარების საგანი გახდეს მომხმარებლისთვის. იმიტომ პრაქტიკაში არსებობს მრავალი ესეთი кейსი, როდესაც ინგლისური ტერმინი არის ძალიან კარგი conversion rate. ან როდესაც საიტის დამთვალიერებელი უფრო მეტია ვიდრე რეალურად იმის მომხმარებელი. ამიტომ ეს eye tracking-ის ტექნოლოგია ძალიან კაი საშუალება იმისთვის, რომ უბრალო ვიზიტორები, ვებგვერდის უბრალო ვიზიტორები ვაქციოთ უკვე ნამდვილ მსყიდველობით უნარიან მომხმარებლად. იმიტომ რომ შეიძლება ნებისმიერ რესპონდენტს რაღაცა რესპონდენტი, აი თუნდაც რეგისტრაციისას, თუნდაც რაღაცა ონლაინ ტრანზაქციის განხორციელებისას რაღაცა ბარიერებს წააწყდეს. ანუ ამ შემთხვევაში რესპონდენტი წვეთს ამ ვებგვერდზე და ეძებს სხვა რაღაც ოპტიმალურ გზებს, სხვა ვებგვერდს, რომ იმაზე განახორციელოს ეს გაყიდვები. ანუ ეს ძალიან ცნობილი საერთაშორისო кейსი არის KLM-ის შემთხვევა, სადაც ონლაინ ბილეთების გაყიდვების მაჩვენებელი ძალიან მცირე იყო. ამიტომ კომპანიამ დაისახა ამცანა, რომ eye tracking-ით გაეტესტათ, რომ ეპოვათ სად იყო პრობლემა, რომ შემდეგ იმის მიხედვით მომხდარიყო ამ პროცესის გაუმჯობესება. ანუ იქ გაირკვა ამ ტესტირების პროცესში აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია საწყდებოდა მომხმარებელი, ისეთი როგორც იყო გადაჯდომები, სხვადასხვა რეისები, სხვადასხვა მომსახურებები. რთული იყო მოხმარების თვალსაზრისით, ხო? მოხმარების თვალსაზრისით ძალიან რთული იყო და მომხმარებელი რაც თავარია დიდ დროს ხარჯავდა. ამიტომ დასრულებული ტრანზაქციების რაოდენობა ძალიან მცირე იყო. eye tracking-ის შედეგად მოხდა ნავიგაციის გამარტივება, რაც თავისთავად გულისხმობს დროში შემცირებას და შედეგად KLM-მა მიიღო ის, რომ 30%-ით გაიზარდა მათი გაყიდვები, მიუხედავად ეკონომიკური კრიზისისა. განახლებული ვებგვერდი ფუნქციონირებდა მსოფლიოს 75 ქვეყანაში. და 30%-ით გაიზარდა მათი გაყიდვები კონკრეტულად ამ ონლაინ გაყიდვების კუთხით. ძალიან საინტერესოა, როგორც უკვე აღნიშნე, 5 მარტს იყო პრეზენტაცია, ხომ ესეა? ამ პროექტის კომპანიების ჩართულობის მიხედვით გადაწყდა, რომ უკვე არსებული კლიენტებისთვის გაგეკეთებინათ, ასე ვთქვათ, სამახსოვრო საჩუქარი სერტიფიკატის სახით, ხომ ესეა? დიახ, ჩვენ ასე ვთქვათ, ინოვატორ კომპანიებს, რომლებიც საქართველოს ბაზარზე პირველად გამოიყენეს ეს ტექნოლოგია და მიმართეს ამ გზას კვლევისთვის, გამოვიყენეთ სერტიფიკატები და გადავეცეთ საჩუქრად 10%-იანი ფასდაკლების ბარათები, რომლითაც ისარგებლებენ 2014 წლის ბოლომდე. ასევე მინდა თქვენი რადიოს მეშვეობით ვთქვა, რომ პირველ 5 კომპანიას, რომელიც ეხლა მოგმართავს, გადავცემთ ასევე ამ ფასდაკლების ვაუჩერს და შეუძლიათ ისარგებლონ 10%-იანი ფასდაკლებით მთელი წლის განმავლობაში eye tracking-ის ტექნოლოგიაზე. და აქ მაინტერესებს რა ტიპის კომპანიებმა გამოთქვეს უკვე დაინტერესება, თქვა სამთავრობო სექტორი რამდენად იყო ჩართული თუ მაინც ძირითადი წილი მოდიოდა ბიზნეს სექტორზე? ძირითადი წილი მოდიოდა ბიზნეს სექტორზე, შეგვიძლია გავაჟღეროთ ეს კომპანიები, რადგან არიან წამყვანი ქართულ ბიზნეს სივრცეში. ეს იყო მაგთი, სილქნეტი, ლიბერთი ბანკი, ბარამბო და ნატახტარი. ამ შემთხვევაში ეს სერტიფიკატები გადაეცათ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდოდა გამოგვეხატა ჩვენი პატივისცემა ამ კომპანიების მიმართ და მინდა აღვნიშნო, რომ ყველა მათგანთან მუშაობის პროცესი იყო ძალიან სასიამოვნო, ძალიან საინტერესო და მინდა ხაზი გაუსვა მათ პროფესიონალიზმს და მადლობა უთხრა მათ ამისთვის, რომ მუშაობის პროცესი იყო მათთან ძალიან საინტერესო. საომე, რადგან თქვენ აღნიშნეთ და ფასდაკლებების შესახებ ისეუბრეთ, დაინტერესებული კომპანიები ვის მიმართავენ ამ შემთხვევაში ACT-ის უკავშირდებიან? დაინტერესებული კომპანიები უკავშირდებიან ACT-ის, ნებისმიერ დროს ვართ მათ სამსახურში. გაიცემა უკვე დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ერთგვარი რეზიუმე სახით რომ გავაკეთოთ, ვინც სწორედ ახლა შემოგვიერთდა, კიდევ ერთხელ რომ მივაწოდოთ ინფორმაცია ინოვაციური მეთოდის შესახებ, მისი უპირატესობებით წარმოვაჩინოთ და არის ისეთი რამის გაკეთებაც კვლევის ფარგლებში არ შეუძლია ამ ტექნოლოგიას. ზღვარი ამ ტექნოლოგიაზე არ აქვს, ვიზუალურ სივრცეს გულისხმობ, რა თქმა უნდა. ანუ ისევ აღწერო ტექნოლოგია რას ძირითადი უპირატესობა რას მიიღებენ კომპანიები იმ შემთხვევაში, როდესაც თქვენს მომსახურებას მიმართავენ, ასე ვთქვათ? რატომ უნდა აირჩიოს მაინც და მაინც ეს? აი მოკლედ რომ შევაჯამოთ, თუ ნამაპატია თუ გაგაწყვეტინა, კომპანია მიიღებს იმ ფინანსურ საკითხის მხრივ ხარჯების
ეფექტურად გაწერას, მით უმეტეს თუ სანამ პროდუქტს დანერგავს, მანამდე მოგმართავს და გაიგებს, რამდენად ეფექტურია მის მიერ. მაგრამ თუ უკვე დანერგილია, რა თქმა უნდა, ასევე არის ძალიან ეფექტური. შეგვიძლია დავტესტოთ eye tracking-ით, თუ რამდენად ეფექტურია მათთვის მნიშვნელოვანი საკითხი, ბრენდის კომუნიკაცია, ახალი პროდუქტის მიწოდება, თუ რაც არ უნდა იყოს მათ კონცეფციაში და შეგვიძლია ამის შედეგად უფრო ოპტიმალურად შეარჩიონ თავისი ვიზუალური კონცეფციის ფართო საზოგადოებასთან მიწოდება. ყველაზე მთავარი ალბათ კომპანიისთვის რატომაც მიმართავს მე ასე ვფიქრობ ამას არის ის რომ მას ექნება მცირე დროში შედეგი რომელიც მას მოუტანს როგორც თათუნამ აღნიშნა მსოფლიო გამოცდილებიდან მინიმუმ 30%-იან მოგებას დროის მცირე მონაკვეთში და შემდეგ უკვე რა იქნება ისევ და ისევ მათ აქტივობებზეა დამოკიდებული. ხომ არ გსურთ რაიმეს დამატება გადაცემის მიწურულს და ჩვენ უკვე შემდეგ 5 შაბათამდე უნდა დაგემშვიდობოთ. Tatuna მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა ამ ტექნოლოგიის ეფექტურობას და მოუწოდებ ქართული კომპანიის მარკეტოლოგებს მისარგებლონ ამ ტექნოლოგიით, გაუმჯობესონ თავიანთი პროდუქტები, გაუმჯობესონ თავიანთი სარეკლამო საშუალებების აქმადობა და ამით ჩვენ პირდებით მას რომ ნახავენ მოახდენენ მათი ბიუჯეტის ოპტიმალურ გადანაწილებას და მეტ ამონაგებს. რამდენჯერმე ვახსენეთ დრო, მაგრამ არ მიკითხავს გადაცემის მსვლელობისას თავედეს კვლევის პროცესი რა ვადებში არის გაწერილი? ჩვენ თავაზობთ ამ ტექნოლოგიის ერთ-ერთი უპირატესობა კიდევ დროის ფაქტორი. და 7 სამუშაო დღე სჭირდება იმისათვის რომ კვლევის დაწყებიდან დასრულებამდე ჩვენ შედეგს შვიდ სამუშაო დღეში ვაწვდით. მაშინ როცა სტანდარტული კვლევები გაწერილია ბევრად უფრო დროში, ხომ ისეა? კი, სტანდარტულ კვლევას შედარებით მეტი დრო სჭირდება. ეს არის 7 სამუშაო დღეში ვაძლევთ აბსოლუტურ შედეგს მთლიანად. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით დღეს PR ფორუმის სტუმრები, პროფიტის დამფუძნებელი და დირექტორი თათუნა საფართოელაძე, ისეთი კვლევის კლიენტებთან ურთიერთობის მენეჯერი საულმე დოლიძე. დღეს საუბრობდით ინოვაციურ მეთოდზე, რომელსაც ქვია eye tracking-ი და რომლის გამოყენებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამედროვე მსოფლიოს პირობებში ყველასთვის, ის იქნება ბიზნეს სექტორი, იქნება სამთავრობო თუ არასამთავრობო, იმისთვის რომ თქვენი გზავნილი საზოგადოება მიიღოს ზუსტად ისე როგორც თქვენ გსურდათ, იმისთვის რომ ყველაფერი გააკეთოთ თქვენი კომპანიის წარმატებისა და მოგების გასაზრდელად ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან კარგი საშუალება. წარმატებებს გისურვებთ, უღმესი მადლობა რომ იყავით დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მემშვიდობები ჩვენს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. როგორ აამუშავო შენი იდეა? როგორ დაგეგმო შენი წარმატება? როგორ დაეუფლო ურთიერთობის ხელოვნებას? შემოუერთდი ჩვენს ფორუმს, შექმენი და მართე შენი პოზიტიური გზავნილები. PR ფორუმი ნინი ხუგაშვილთან ერთად. რადიო იმედზე.